საინტერესოა, ვინ მართავს ახლა აქციას პარლამენტის შენობის წინ, რადგან ქართული მარშის ლიდერები, სხვა ორგანიზაციების ლიდერები, რომლებიც იყვნენ ამ აქციის ორგანიზატორები, არიან დაკავებულები. ვინ ხელმძღვანელობს ახლა პარლამენტის შენობის წინ აქციას? დიახლებან პარლამენტის შენობის წინ გამართულ აქციას ხელმძღვანელობენ ქართული მარშის ის ლიდერები, რომლებიც არ არიან დაკავებულები. ისინი ამ წუთებში საკუთარ იმ ადამიანებს, რომლებიც მოსულები არიან პარლამენტის შენობასთან, აცნობენ სამომავლო გეგმებს და ასევე იყენებენ ჰომოფობიურ და ქსენოფობიურ განცხადებებს. ისინი მსჯელობენ, თუ როგორ უნდა გააგრძელონ სამომავლოდ პროტესტი. თავდაპირველად გაისმა რამდენჯერმე მოწოდება იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული ნაწილი გამოყოფოდა იმ აქციას, რომელიც ამ წუთებში მიმდინარეობს პარლამენტის შენობასთან, და ისინი გადაცულიყვნენ კანცელარიის მიმართულებით. მათ ცადეს, რომ მისულიყვნენ კანცელარიასთან, თუმცა საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებმა მათ ამის უსაშუალება არ მისცეს. ტერიტორიაზე დღის განმავლობაში რამდენიმე ადამიანი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ინფორმაციით 30-მდე ადამიანი დააკავეს მათ ადმინისტრაციული წესით, მათ შორის ქართული მარშის ლიდერებიც, მაგალითად გია კორკოტაშვილი. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ, რომ კორკოტაშვილი არ დაუკავებიათ და ის მხოლოდ გამოკითხვაზე არის გადაყვანილი. და როგორც მათ ყობინებენ, ახლა ინციდენტი მოხდა.